მეგობრებო, აბა როგორ ხართ? იმედია, ყველა ძალიან კარგად, იმიტომ რომ დღეს ვამზადებთ წლის ყველაზე გემრიელ რაღაცას. ვამზადებთ პასკას და აბა დავიწყოთ. მეგობრებო, პასკისთვის ჩვენ დაგვჭირდება 1 ლიტრი რძე, რომელიც უნდა გავათბოთ, არავადუღოთ, მხოლოდ გავათბოთ, შემდეგ შეგონდა ჩავყაროთ 4 სუფრის კოვზი საფუარი და 4 სუფრის კოვზი შაქარი. კარგად მოურიოთ და დაველოდოთ. აგე რა კარგად ამოვიდა უკვე? ეს გადავდოთ. დავაფაროთ და დაველოდოთ 9:00 საათი. შემდეგ ავიღოთ 10 ცალი თბილი, ანუ ოთახის ტემპერატურის კვერცხი. გავდეხოთ. რა თქმა უნდა, ღრმა თასი ავიღოთ. შიგ ჩავდეხოთ. შაქარი არის 5 აი ესეთი პატარა ჭიქა. 1 2 3 ზუსტად 1 კილო შაქარი და მიქსერი კარგად ავთქვიფოთ 5-7 წუთი. გავიდა 7-10 წუთი, სავარაუდოდ სადღაც მასე ავთქვიფე კარგად ეს კვერცხი. ეხლა ეს ყველაფერი როცა ავთქვიფე, დაგჭირდება 1 მწიკვი მარილი და რამდენიმე წვეთი ვანილი. მე მაქვს აი ესეთი ძალიან გემრიელი თხევადი ვანილი. თქვენ შეგიძლიათ გაუკეთოთ რა თქმა უნდა ვანილინი სურვილის მიხედვით, როგორც გინდათ. მე მაქვს გემრიელი ვანილი, ამიტომ გაუკეთე ვანილი. ესეც სურაი ათი წამი ამქვიფო და ერთა აქვე ჩავამატოთ ჩვენი რძის მასა, რძის დროშის და შაქრის მასა. კარგად ამოვიდა სასწაული. მოვხიბოთ ეს ყველაფერი, ყველაფერი ჭირდება, არაფერი არ დავტოვოთ. ჩავასხით ეს რძის მასა და ეხლა ესეც უნდა ავთქვიფოთ კარგად. მასა გამოგვივიდა. ეხლა ამაში უნდა ჩავთქვიფოთ 2 მარგარინი. მე მაქვს ონა. უკვე უნდა იყოს რა თქმა უნდა რბილი, ძალიან რბილი. და მე უკვე გავარდილე, დილიდან დავტოვე ოთახის ტემპერატურაზე. და უკვე კაი რბილი გამოვიდა.
ვიკუთ ესეც. ში საბოლოოდ აქედან გამომივა 10-12 პასკა გააჩნია ზომებს. ანუ რამ ხელა ზომის ფორმები გექნებათ? 10-12 ცალი გამოვა, ასე რომ სავსებით საკმარისი გამოდის მთელი დიდი ოჯახისთვის. თქვენ თუ გიდათ, შეგიძლია ფორმალი ფორციაც გააკეთოთ, რა თქმა უნდა, ეს უკვე თქვენ სურვილია მხოლოდ დამოკიდებული. ძალიან ცოტა გადახრჩა მეგობრებო, ახლა დაგჭირდება ჩვენ ქვილი და ქიშმიში, ცუკატები, ან შეგიძლია ფორთოხალი იხმაროთ. ანუ ფორთოხლის წვენი შეგიძლიათ რომ დაამატოთ ცომში, ან ფორთოხლის კანი. მე მაქვს 300 გრამი ქიშმიში და ფორთოხლის კანი. ესენი ყველაფერი ჩავალბე გუში, გავრცხე კარგად და ჩავალბე თბილ წყალში. ეხლა დამჭირდება ქვილი და მე მაქვს უმაღლესი ქვილი, უმაღლესი ხარისხის და ესე უნდა ჩავაცროთ შიგ. ესე ნელ-ნელა შევთქვიფავ. აუცილებლად ჩააცერით ქვილი, სწორედ ნაზი ტექსტურის პასკები არ გამოდივარ. ჩემი ბავშვები ქიშმიშიანს არ იჭამენ, ამიტომ ეხა ცომის მოძებნას გადავამთავრე. ერთი პასკა უნდა ამოვიღო, ანუ ერთი პასკის ცომი უნდა ამოვიღო სხვა თასში. დავაფარე ზემოდან თავსახურს და ცალკე მე ამას გამოვაცხო. და რა თქმა უნდა, პასკის კეთებისას უნდა იყოთ ძალიან კარგ ხასიათზე, უნდა იფიქროთ მხოლოდ კარგზე. ამბობენ ხოლმე, რომ პასკის ცომს უნდა მოეფერო, რომ კარგი და გემრიელი და ნოტიო გამოვიდეს. სამი კილო ქვილი შევაზიროთ მეგობრებო. ქვილი დაგჭირდება 2.5 კილოდან, ესე 2.7 კილო მაქსიმუმ. ქვილი ხელით, პროსტორით, მიქსერით აღარ იქვიფება და ამიტომ კიდე დავამატოთ ესე და ხელით მოვზიღოთ. ზოგი აკეთებს ძალიან ხელს, თქვენ კი თუ მოგინდებათ ჩემი რეცეპტი იხმარეთ, თუ მოგინდებათ სხვა რეცეპტი, რა თქმა უნდა, მე მხოლოდ და მხოლოდ ჩემ რეცეპტს გასწავლით. ასე რომ ჩემი რეცეპტით მეგობრებო, ესენი გავწიოთ აღარ გვინდა. 2.7 კილო გააჩნია, რამდენს წაიღებს კიდევ ცომი. გამოდის ძალიან ნაზი, ისეთი ნაზია ხელში, რომ ვერ აღიხწერთ. ძალიან სასიამოვნო ტექსტურის გამოდის და სუნიც აქვს არაჩვეულებრივი. ეხლა რომ ვუყურებ, ვფიქრობ, რომ საკმარისია ქვილი, მეტი არ უნდა. სო, ცომი მოიზინა. ეხლა ბავშვებისთვის ამოვიღეთ ეს ცალკე, ამისათვის ცოტა ძირს ზეთით ჩაუმზილავ და ამ
გამოვიღებ ერთ პატარა გუნდას, საკმარისი იქნება ეს ერთი პასკისთვის. ამას თავს დავაფარე. ამოვა და ერთი პატარა პასკა გამოვა პრინციპში. მეტი არ უნდა ბავშვებს. შემდეგ ქიშმიში რომ შევაზილოთ ცომს, დაგჭირდება ესე ერთი მუჭა ქვილი, რომ ეს ქიშმიში და ჭუჭყიანი მაქვს უკვე ხელი, ანუ ცომიანი ცოტას კიდე ამდებ, ქიშმიში რომ შევაზილოთ ცომს, ქვილი იმისთვის გჭირდება, რომ ერთ ადგილას არ დარჩეს ეს ქიშმიში, როცა შეიზილება ცომში. ეხლა დავაყაროთ თანაბრად ყველგან. ვეცადოთ, რომ ყველგან იყოს ერთი რაოდენობა. ხედებზე რაც დაგვრჩა, ეგ რა თქმა უნდა დაგვჭირდება კიდე ჩავაზილოთ პრინციპში. დავამთავრეთ. ეხლა კარგად შევაზილოთ. ზოგი აქვე ზილავს, ზოგი მაგიდაზე, თქვენ როგორც გინდათ ისე მოიმოქმედეთ. არ დავტოვოთ არც ერთი გრამი. ეს გემრიელობა სულ მთლიანად გჭირდება. კარგად ჩამაზილოთ, მოვეფეროთ, ამოდიგენაცვალე, გაგვახარე, გემრიელობა დაგვახვედრე და მხოლოდ სიკეთე და სიამოვნება და სიყვარული მოგვეცი. აი, მხოლოდ ამ ფიქრებით უნდა ვიყოთ, როცა პასკას ვაკეთებთ. ცოტა ხელები დავიზეთოთ. ზემოდან ოდნა მოასხათ. ერთხელაც ჩავზიროთ. მინდა რომ ცოტა ქვეშაც დავასხა. შემდეგ დავაფაროთ თავსახური და ჩავფუთოთ კარგად თბილად, ან თბილ-ადგილას დავდოთ და დავტოვოთ მინიმუმ 6 საათი. თუ აკეთებთ დილით, შეგიძლიათ საღამოს უკვე გამოცხოთ. თუ აკეთებთ საღამოს, რა თქმა უნდა დილამდე დატოვეთ, მაგრამ ერთხელ მაინც კიდევ ჩაზილეთ ცომი. დილით იქნება უკვე კარგად ამოსული და დაგხვდებათ ძალიან გემრიელობა. მოკლედ, ეს ჩვენი ცომი უკვე საბოლოოდ მზად არის. დავაფაროთ, სად არის სამსახური? დავაფაროთ, ჩავფუთნოთ კარგად და დილით გამოვაცხოთ ღუმელში 180 გრადუსზე, სავარაუდოდ 45-50 წუთი. გემრიელად მიირთვით, ხვალ გაჩვენებთ, როგორი გამომივა, უკვე გამომცხვარი და შემდეგ გაჩვენებთ თუ როგორ ვალამაზებთ და ზემოდან რეებს დავადებ. ასე რომ ხვალი საოცრებლად უნდა გვიყუროთ. დროებით, მეგობრებო, და ჯე არ გისურვებთ. კარგ აღდგომას, ჯერჯერობით გისურვებთ კარგ ხასიათზე ყოფნას და გემრიელობების მომზადებას. ამიტომ კარგ ხასიათზე იყავით, აუცილებლად გვიყურეთ და გამოეწერეთ ჩვენი არხი. დროებით, გემშვიდობებით, ძალიან მიყვარხართ. კარგად.